მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ვიდეო მიმოხილვას კომპაქტურ მექანიკურ კლავიატურაზე, რომლის სახელწოდებაც არის ACGAM. აი ესე ის სახელწოდება. აი ეს თვითონ კომპანიის ლოგო და ნუ ყუთი, როგორც ხედავთ, განსაკუთრებული ისეთი არაფერი არის. კარდონის ყუთია, ჩვეულებრივი, არაფერი განსაკუთრებული აქვს უკან. მონაცემები რაღაც მისამართი და ასე შემდეგ. და ნუ აქ გვანიშნები, რომ ეს არის მექანიკური კლავიატურა. კარგით. მოგეთ მოდით გავხსნათ ყუთი, ნახოთ. როგორ დევს, რა დევს. ო, აი როგორც ხედავთ, კლავიატურა გამოიყურება შემდეგნაირად. მართლა ძალიან კომპაქტურია, მეგობრებო. აი ძალიან პატარა. აი ხა ნახოთ. თქვენ თვითონ. შეხედეთ. იმენა ძალიან პატარა მართლა, მეგობრებო. ნუ წონა, ნუ მექანიკური კლავიატურა და თავის ზომასთან შედარებით საკმაოდ ძიმეა. კიდევ ერთხელ შეგახედეთ, აი ესე მოდით ამოვიკოთ. დამცავი პარტიდან, ფოტოდან, აი ესე. ეს გადავდოთ. და ნახეთ. შვენიერი, კომპაქტური, ლამაზი, კარგი და რას თავარია მექანიკური კლავიატურა, მეგობრებო. ნუ ბლუ სვიჩებზე როგორც მიდან მიხვით, ხმით მიხვით, მოსავეთ. ეს თემ შვენიერი კლავიატურაა. და როგორც ხედავთ, შვენიერი კლავიატურაა, მეგობრებო, მართლა პატარა, კომპაქტური, კარგი, ლამაზი, ну, ასე შემდეგ. და რაც თავარია მექანიკური. აი ესე გამოიყურება. საკმაოდ ხარისხიანია. საკმაოდ ხარისხიანი кейკაფები აქვს, იგივე ნილაკები. ბლუსვიჩებზეა კიდევ ერთხელ მეორებ, მეგობრებო. და ნუ ალბათ შეამჩნევით, რომ ნუ სად არის კაბელი, ალბათ გაგიჩნევათ კითხვა. ნუ კაბელი, მოსახსნელი კაბელი აქვს, მეგობრებო, ესეთი კონსტრუქცია აქვს. იგივე კონსტრუქცია ხდება HyperX-ის Alloy FPS-ში, Pro-ში, ანუ პატარა კომპაქტური კლავიატურა, TKL ტიპის კლავიატურაში, ანუ ბევრმა იცით ალბათ. ნუ იგივე სისტემა აქვს, ოღონდ იქ გვაქვს ჩვენ micro USB შესაძლებელი, აქ კი ბოლოთაობის ახალი USB Type-C კონექტორი გვაქვს, რომელიც, ну, რა თქმა უნდა, მოყვება კომპლექტში. კომპლექტაციაში. აი ესეთი შვენიერი, მოქსოვილი კაბელი მინდა აღნიშნო. ეს ძალიან კარგია. ну-ка, ეს გადავდოთ გვერდზე. ასევე კომპლექტში გვაქვს, რა თქმა უნდა, მანუალი, ну, ეს დაგჭირდება აუცილებლად, ამას მე გაჩვენებთ უკვე, რაში დაგჭირდება. და, ну, რაოდენ გასაკვირის არ უნდა იყოს CD. ეს ტი პატარა, ალბათ დრაივერია, მაგრამ ვისაც საჭირო არ ვიცი, ამასაც მე გავარკვევთ. და რა თქმა უნდა, кейკაფების ამოსაღები, აი ესეთი მშვენიერი მოწყობილობა, რომელიც საშუალებითაც, ოპა, უკაცრავად ეს, ყველაზე ხართ. რომელიც საშუალებითაც, ბერმაიც ალბათ ეს, ხდება ჩვენი кейკაფების ამოღება თავის ბუდედან. აი ესე. აი ნახეთ. ბუსვიჩები. ნუ ამას მე ახლა განაჩვენებთ კიდე. ამ კლავიატურას გააჩნია, მეგობრებო, მხოლოდ ერთი ფერი. ეს არის თეთრი ფერი. ეს შეიძლება ბევრისთვის მინუსიც იყოს, მაგრამ ამავდროულად ბევრისთვის ასევე პლუსიც იყოს, იმიტომ რომ ვიცი მე ძალიან ბევრს ვიცნობ ისეთ ადამიანს, ვისაც არ მოსწონს ეს RGB განათება და ნუ ფერად-ფერადი ფერები. პირადად მე მომწონს ძალიან და პირადად ეს ჩემთვის მინუსია, მეგობრებო, რომ მარტო ერთი ფერია აი ამ შვენიერ კლავიატურაში. კარგით, მეგობრებო, მოკლედ ამით მოვჩეთ ვიდეოს პირველი ნაწილი, ვიზუალური დათვალიერება და ოფის გახსნა. ეხლა კი უკვე გადავიდეთ უშუალოდ თვითონ კლავიატურის, ასე ვთქვათ, ტექნიკურ მონაცემებზე, შევაერთოთ კომპიუტერში, ვნახოთ მისი განათება და ნუ ცოტა წავითამაშოთ. არ ეხა ეს გეიმინგ კლავიატურა არ არის, მეგობრებო, ანუ ასე ვთქვათ, ამ კლავიატურას არ ეძახიან გეიმინგს, ეს არის როგორც ეწერა საოფისე კლავიატურად მიიჩნევენ ამას, მაგრამ ნუ მაინც დავტესტოთ ჩვენ თამაშებში. კარგით, მეგობრებო, მოკლედ შეუდგეთ და დაგიბრუნდებით, შევაერთებთ ხა კომპიუტერში. წავიდეთ. ესე იგი, მეგობრებო, შევაერთეთ ჩვენი ეს მშვენიერი კლავიატურა ჩვენს კომპიუტერში, ან როგორც გითხარით, აი ესეთი USB Type-C-ით. ანუ გაჩვენებთ, ასეთი კონექტორია. ანუ ერთდება ჩვენს კლავიატურაში ნებისმიერი მხრიდან, მეგობრებო, არა აქვს მნიშვნელობა. ესე შეაერთეთ თუ მეორე მხრიდან, ანუ ეს კონექტორი ამით გამოირჩევა. ვაერთებთ, ესე. სიო, შევაერთეთ და როგორც ხედავთ, განათდა თეთრად.
მარტო ერთი ფერია, კიდევ ერთხელ აღნიშნავ მეგობრებო. Და ნუ მოკლედ ახლა უკვე გადავიდეთ და გაჩვენებთ user manuals, ან როგორ და გამოვიყენო ჩვენ ეს, ასე ვთქვათ, კლავიატურა. Და ნუ იმითო ჭირდება მეგობრებო ინსტრუქცია, რომ ნუ აქ არის კომპაქტური, ასე ვთქვათ, კომპაქტურად გავაგებული კლავიშები, ღილაკები და ამის გამო ზოგიერთი ღილაკი აქ არ გვაქვს, შეამჩნევთ ალბათ აქ არ გვაქვს F ღილაკები, ანუ F1 და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ შეთავსებული არის აი ამ ღილაკებთან და ასევე არის print screen-ი, რაღა ქვია, scroll lock-ი და ასე შემდეგ. Ну, может, ალბათ მიგვიქვით home ღილაკი, end ღილაკი, delete და ასე შემდეგ. Ну, может, გადავიდეთ და გაჩვენებთ. აი ნახეთ, ყველა ღილაკი აღწერილია და ნაჩვენები არის თუ რომელ ღილაკთან რა ფუნქცია არის შეთავსებული და თუ როგორ და გამოიყენოთ ესა თუ ის ღილაკი. აი ესე გამოიყურება მეგობრებო. ძალიან კარგად არის ახსნილი, ნუ აქ სხვადასხვა ენებზე არის, მაგრამ ნუ ეს თქვენთვის საკმარისი იქნება, აი აქ რაც არის. აი ესე. ასე რომ ნუ არავის აღარ გიჭირდებათ მეგობრებო მამაში გარკვევა. კარგი, გადავდოთ ეს გვერდზე და გადავიდეთ ახლა უკვე ჩვენს, ასე ვთქვათ, კლავიატურაზე. მოდით მოხსნი ახლა მე ეს ღილაკს და ახლა მან გაჩვენებთ აი ამ switch-ს. ეს არის blue switch-ი, როგორც გითხარით, Cherry MX-ის ანალოგი. საკმაოდ ხარისხიანი switch-ია, მეგობრებო. საკმაოდ მყარაძის ბუდეში, აი მოდით ახლა განაჩვენებთ. ეს თუ შვენიერი გამჭირვალე. Ну, ერთი RGB გაეკეთებინათ, ბიჭო, რა მოხდებოდა. მაგრამ ნუ არაუშავს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მეგობრებო, რომ ნუ ეს ერთი ფერი ბევრისთვის პლუსიც იქნება, იმიტომ რომ ბევრს არ მოწონს მაინც ეს RGB და ასე შემდეგ. კარგი, ну, მოკლედ ესეც. ჩვენი switch-ი. Да, ახლა უკვე გადავიდეთ განათების, ასე ვთქვათ, რეჟიმებზე. მიუხედავად იმისა, რომ აქ არ გვაქვს ჩვენ მეგობრებო RGB განათება, მაგრამ აქ უკვე გვაქვს. მაგრამ აქ მაინც გვაქვს უფრო სწორედ, ასე ვთქვათ, ასევე რავალი ეფექტი, როგორც RGB კლავიატურებს. მოდით ვიზუალურად ისევ შეგახედოთ მეგობრებო ახლა მაინც. ნუ ნახოთ როგორ გამოიყურება, აი აქ ჩვენი ბრენდის ლოგო. აქეთ არაფერი არ გვაქვს. საკეთ არაფერი არ გვაქვს. აკეთე მარტო კონექტორია მეგობრებო და ქვევით ნუ განსაკუთრებული ცეთი არაფერი. და მინდა აღვნიშნო რომ აქ არ არის სიმაღლის სარეგულირებელი. აქ არის მარტო ესეთი რეზინის 4 წალი ფეხი. ნუ საკმაოდ მასიური და კარგი ხარისხის რეზინია. ასევე არის რეალებს არც ერთ ზედაპირზე ჩვენი მაგიდის. და ესეთი მშვენიერი კომპაქტური კლავიატურაა. და მოდით ახლა გადავიდეთ უკვე როგორც გითხარით ჩვენს ეფექტებზე. და ჩავალო ჩუქი მეგობრებო რომ უფრო კარგად გამოჩნდეს და მოკლედ როგორ ირთვება ეფექტები, ანუ ვაწვევით function relax, აი fm relax მოდით დავარქოთ და შემდეგ აი ამ relax. ოპ. ჩაიფესო არის უბრალოდ, ანუ ასე ვთქვათ, განათება, ანუ რანაირ რეჟიმი არის, ეს არის სტანდარტული და აქედან ვცვლით რამოდენიმე რეჟიმი, ეს არის სუნთქვის რეჟიმი ეგრეთ წოდებული, როგორც ადა ქრება, ინთება. ჩაქრება, აი ხაითი. Ну, შენიერი. Ну, ეს მაინც კარგია, რომ ნუ ეფექტები შეუნარჩუნეს. ეს არის snake-ის ეფექტი, ესე ვეძახიმე. ნახეთ. Ну, საკმაოდ ლამაზად გამოიყურება, მეგობრებო, ეს განათება, თეთრი განათება მაინცა და ისეთია. ლამაზია, კარგია, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ მარს თუ ისე მკვეთრი განათება, ცოტა ისეთია, რა. ხოვაზე ხართ. არა საკმარისია ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. Ну, ესეთი ეფექტი გვაქვს კიდე, დაღოვანი. შენიერი ეფექტია ესეც. გადავიდეთ შემდეგზე. აა, кай პომოთ ეფექტები აქვს, მეგობრებო. ეს კლავიატურა არის, მეგობრებო, $40. Ну, ეს სტანდარტული ეფექტი, ეს არის ყველა კლავიატურაშია, ისეთი. და ეს კლავიატურა არ შევიძინე. მე, მეგობრებო, ეს კლავიატურა გამომიგზავნეს ვიდეო მიმოხილვისთვის. ასევე აა, ცოტა ხანში გვექნება კიდე სამ კლავიატურაზე მიმოხილვა, უკვე ამჯერად black switch-ებზე, shell switch-ებზე და თუ ავსდები brown switch-ებზე მოდის კიდე. აუს ქერ switch-ებზე, ასე რომ ნუ რაღაც სიახლე გვექნება. აი ესეთი მშვენიერი ეფექტი კიდე, მოდენო. ნუ RGB რო ქონოდა უკეთესი იქნებოდა რა, იმენ ძალიან მაგარი იქნებოდა. მაგრამ ესეც არ არის ცუდი. აი ესეთი ეფექტი. და ნუ დავბუნდით კვლავ ჩვენ სტანდარტულ ეფექტზე. აი ახლა მან გამოიყურება ესე.
Ну камерაზე კარგად ჩანს ესე განათება, მაგრამ ნუ ეს რომ ხე უყურებენ ცოტა ჩემთვის არასაკმარისია, მაგრამ ნუ ღამე მეგობრებო საკმარისი იქნება. ამას თუ ესე კარგად არის განათებული, ყველა ასო, ყველა სიმბოლო. აიცხელოთ. და მინდა აღვნიშნო კლავიატურის ქვევით არის თეთრი ზედაპირი, რომ უკეთესად მოხდეს ასე ვთქვათ განათების არეკვა. და მოდით ახლა ზომები რომ ცოტა წარმოდგენა რომ გქონდეთ. შევადაროთ ჩემი კუგარის კლავიატურას და აი თქვენ თვითონ ნახეთ სხვაობა ზომაში. აი ყურეთ. ერთი წუთით. ხო? ნუ ნახეთ. ზომაში სხვაობას უყურეთ უბრალოდ. ძალიან კომპაქტურია ნამდვილად მეგობრებო. ნუ ეს იმათვის იქნება მისაღები ეს ამ კლავიატურის ვარიანტისაც. არც თუ ისე დიდი ადგილია, ასე ვთქვათ, მაგიდასთან, მაგიდაზე, ან უბრალოდ არ უყვარს დიდი კლავიატურა. აი ეს კლავიატურა არის, როგორც ვთქვია, მისწრება. ძალიან მაგარი კლავიატურა, ნამდვილად მეგობრებო, ძალიან მომეწონა. რაც მთავარი არის მექანიკა და ნუ ხარისხსაც შეეხება, არის ძალიან ხარისხიანად აწყობილი, არსად არაფერი არ, ასე ვთქვათ, ხმაურობს, არსად არაფერი არ არის მორხეული, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ჩინურ კლავიატურებს ახასიათებს ხოლმე ზოგიერთებს ესეთი რაღაცეები და ნუ მოკლედ საერთო ჯამში ძალიან კარგი კლავიატურა და ნამდვილად ღირს თავის ფასი რაც ღირს $40 კიდევ ერთხელ მეორებ და ნუ რა თქმა უნდა ყველა ინფორმაციას მე დავტოვებ ვიდეოს აღწერაში. კარგით მეგობრებო, მოკლედ მოდით ახლა გადავიდეთ უკვე რომელიმე თამაში, მოდით CS:GO იყოს როგორც ყოველთვის სტანდარტულად გავტესტოთ ეს კლავიატურა CS:GO-ში და ვნახოთ თუ როგორ გამოვავლენს ის, ასე ვთქვათ, თავის თავს ჩვენს საყვარელ CS:GO-ში. მოკლედ წავედით. ესე იგი, მეგობრებო, მოკლედ გადავდივართ უკვე ჩვენ CS:GO-ში და მოდით გავტესტოთ უკვე gaming-ში, როგორ გამოიჩენს თავს ეს ჩვენი შვენიერი მექანიკური კლავიატურა. ექნება თუ არა რამე შეყონება, რილაკებს და ასე შემდეგ. და მოკლედ წავითამაშოთ რამოდენიმე წუთი. შევესწრები გავაკეთო რამოდენიმე კვლელობა. ეგრეთ წოდებული ქილი ფოვაზე ხარ. Ну, ძალიან კარგია, მიუხედავად თავის პატარა ზომისა, ძალიან კომფორტულად. ოპა, ეს ერთი, ნაზარი არა. დიდი ხანი არ მითამაშია, მეგობრებო, არ შეიმჩნიოთ. ძალიან კარგია, არანაირი შეყოლება. ძალიან სასიამოვნო თეჭირება ღილაკებს. ოპა, აუ, რა დამაჯა ხარ. დიდი ვარტი აღიქო. აუ, ნუ ეს ახალი სკინი მეგობრებო. Butterfly რამე დვიჟენია, ეს მეორე ქილი. არა, ძალიან მაგარია, ნამდვილად ძალიან მაგარია. ძალიან კომპაქტურია, ნახეთ, არანაირ ადგილს არ იკავებს ეს შეხი. გამოდი. გამოდი ერთი ქილი და დავუთავოთ მეგობრებო. ო, ბაზარი არა. ეხოცე არაუშავს, არაუშავს, ნიჩიო, ნიჩიო. აუ, არა და რა ჰედშოტი, ბიჭო, ნახეცი. ერთი მწველობაც და მოჩვით. თუ ვიარასწორე, ბიჭო. კაცი, კაცი, ჩემია ეს კაცი. ბაზარი არა. Ну, მოკლედ, ესეც ესე, მორჩეთ ჩვენი gaming ტესტი, ასე დავარქვათ. Ну, ძალიან მაგრად გაუმკლავდა თამაშს CS:GO-ს. მოგეხსენებათ, რომ CS:GO ძალიან სწრაფი თამაშია და ну, მოკლედ, არანაირი კიდევ ერთხელ მეორე არანაირი შეყოლება არ აქვს ჩვენს მოცემულ თამაშში. კარგით, მეგობრებო, მოკლედ ამით მორჩეთ და გადავიდეთ უკვე საბოლოო ჩვენს შეჯამებაზე. დღევანდელ ჩვენს მშვენიერ კლავიატურის შესახებ. მოკლედ, წავიდა. და მოკლედ, მეგობრებო, კინაღამ დამავიწ და კინაღამ დამავიწ და რაც ყველაზე მთავარი არის კლავიატურებში, ეს არის keycap-ები და მისი დამზადების ტექნოლოგია. ჩვენი კლავიატურის keycap-ები დამზადებული არის double shot ტექნოლოგიით და ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არის ცვეთა მედეგი, ასე ვთქვათ, keycap-ები და ნუ არ გაწვდება და არ გადაძვრება. აი ეს აღებავი ჩვენს keycap-ს. ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, მისასალმებელი, იმიტომ რომ შეგახსენებთ, რომ იგივე HyperX-ის კლავიატურებში და მოგეხსენებათ, რომ ეს კლავიატურები არის ძალიან ძვირი ამ კლავიატურასთან შედარებით და იქ არ გამოიყენება ეს ტექნოლოგია, მაგრამ ნუ ამ $40-იან კლავიატურაში
მოახერხეს და გამოიყენეს აი ეს მშვენიერი double shot ტექნოლოგია. აი ესე შეგახედეთ კიდევ ერთხელ. მშვენიერია. ესე იგი მეგობრებო, გადავიდეთ ჩვენი კლავიატურის შეჯამებაზე. და ნუ რა შემიძლია ვთქვა ამ კლავიატურაზე მეგობრებო? ძალიან კარგი კლავიატურაა. პირველ რიგში ისგვახარებს რომ მოგეთ მეგობრებო, გადავიდეთ უკვე ჩვენი კლავიატურის შეჯამებაზე, ანუ გეტყვით მის პლუსებს, მის მინუსებს, ნუ ეს ჩემი აზრი იქნება. და მოკლედ დავიწყოთ პლუსებით. პლუსი მეგობრებო, პირველი პლუსი ის არის, რომ არის ძალიან ხარისხიანი, ნამდვილად აი არაფერი ნაკლი არ აქვს ვიზუალურად, არ ძღივაკებს. ყველა ღილაკი მუშაა, ყველა ღილაკი ძალიან სწრაფად მუშაობს. მოაფიქრო. მეორე ბუსუჩებზეა. ნუ ეს ერთი პლუსი. მეორე პლუსი ის არის მეგობრებო, რომ არის მექანიკური კლავიატურა და ეს არის ძალიან მაგარი. მესამე პლუსი არის მეგობრებო, მისი ზომა, კომპაქტურობა, ის შეხედეთ თვითონ. ძალიან კომპაქტური კლავიატურა მეგობრებო და ამის მიუხედავად სრულ ყოფილი, არანაირი ფუნქცია არ აქვს მოჭრილი, ასე რომ ვთქვათ, სრულფასოვანი მექანიკური კლავიატურა არის. ესეთი მშვენიერი. Ну, ჩემთვის ყველაზე დიდი მინუსი ის არის მეგობრებო, რომ არ აქვს RGB განათება. ბევრისთვის კიდევ ერთხელ მეუბნებ, რომ იქნება ეს ასევე მინუსიც და ასევე პლუსიც, იმიტომ რომ ბევრს მოსწონს RGB განათება და ასევე ბევრს არ მოსწონს RGB განათება მეგობრებო. ასე რომ, ну, ეს ბევრისთვის შეიძლება არც იყოს მინუსი. და ну, საბოლოო ჯამში კიდევ ერთხელ შეგახედეთ, აი ესეთი შვენიერი ლამაზი კომპაქტური კლავიატურა. Ну, აღსანიშნავია ისიც, რომ თვითონ კაბელი ძალიან ხარისხიანია, მეგობრებო, მოქსოვილი კაბელი აქვს, ზომიერად სქელი და ნუ იმედის მომცემია ნამდვილად და ეტყობა ხარისხი და ეტყობა რომ ნუ არ გაფუჭდება სტრაფად და მალე ასე რომ თქვა. ეს თუ შვენიერი ყოველას გირჩევთ მეგობრებო, ვისაც გინდათ ესეთი კომპაქტური და ვისაც არ გაქვთ გართულება RGB განათებაზე, გამოიწერეთ ნამდვილად არიანეთ მეგობრებო, ძალიან მაგარი კლავიატურა. Ну, რა ვიცი, დღეისთვის სულ ეს იყო, იმედია მოგეწონებათ. ჩვენი ეს მიმოხილვა, იმიტომ რომ ცოტა განსხვავებული ნივთია ნამდვილად ეს, ესეთი მსგავსი კლავიატურა არ ქონია ჩვენ ვიდეო მიმოხილვაში, ანუ ჩვენ სულ გვაქვს ხოლმე gaming პერიფერია და ეს ცოტა განსხვავებულია და იმედია, ну, დადებითად შეხვდები და დადებითად შეაფასებთ ამ ჩვენს ვიდეო მიმოხილვას. მოკლედ დიდი მადლობა ყველას. ყველა ინფორმაცია, მეგობრებო, ამ კლავიატურასთან დაკავშირებით იქნება ვიდეოს აღწერაში, რომ ვიმეს კითხვა არ გაუშვეს, ზედმეტად კომენტარებში გადადით და ნუ იქ ყველაფერს ნახავთ, ასევე დავტოვებ ამ კლავიატურის ლინკს, რა თქმა უნდა, ვიცაც კიბი სული გექნებათ, Amazon-ზე იყიდება და მისი ფასი არის შეგახსენებთ $40 და ვისაც გაინტერესებთ კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ მეგობრებო, რომ ეს კლავიატურა არ მიყიდია მე, ეს კლავიატურა გამომიგზავნეს ვიდეო მიმოხილვისთვის, რა ასე ვთქვა. Ну, სპონსორული ვიდეო არის რა. ხოაზე ხარ. Ну, მოკლედ, ამით მოურჩეთ მეგობრებო, ამით მოურჩეთ. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. ახლა ის, გამოგანათ.